Aversi წარმოგიდგენთ სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. Aversi გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Aversi იმედის კლინიკის სპონსორი. სერგო კობალავა, მოგესალმებით, მეგობრებო, გამარჯობა. დღეს შაბათი, დღეა 23 მაისი. პირდაპირ ეთერში ვიწყებთ მუშაობას. ეს გახლავთ რადიო იმედის სამედიცინო გამოშვება, იმედის კლინიკა. ჩვენ უახლოესი 9:30 საათის განმავლობაში ვისაუბრებთ სამედიცინო საკითხზე, შედარებით იშვიათ პათოლოგიაზე, პათოლოგიათა ჯგუფზე, მოდით ასე ვთქვათ. პედიატრია შევეხებით, აქვე დაგიანონსებთ. თუ რა თემა იქნება დღეს ჩვენი ინტერესის სფერო, ამას ოდნავ მოგვიანებით გეტყვი და რა თქმა უნდა გაგაცნობთ დღევანდელ სტუმარს. შეგახსენებთ, რომ შეგიძლია დაარეკოთ სტუდიაში ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-98, 2-92-11-99 და ამ ნომრების საშუალებით მოხდებით პირდაპირ ეთერში და დაუსვამთ კითხვას ჩვენს სტუმარს თემიდან გამომდინარე შეკითხვების გამოგზავნა. ასევე შეგიძლიათ იმედის კლინიკის ფეისბუქის საშუალებით მისამართზე იმედის კლინიკა რადიო იმედი. ჩვენ კი რამდენიმე წამში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. მას დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ ავერსის კლინიკის პედიატრი, პედიატრიული სამსახურის ხელმძღვანელი კაპიტანი თამარ ობგაიძე, ხოლო საუბრის თემა გახლავთ D ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი და კონკრეტული ყურადღება შეჭირდება საკმაოდ იშვიათ პათოლოგიაზე, დეტონი დებრე-ფანკონის სინდრომზე. რატომ შევარჩიეთ ეს პათოლოგია? ზოგადად იმედის კლინიკაში ძალიან ხშირად გავაჟღერებთ ხოლმე ნებისმიერ პათოლოგიას, მათ შორის საკმაოდ იშვიათად აღწერილს, თუმცა არ არსებობს ალბათ ის დაავადება, რომელიც ინტერესის სფეროს არ წარმოადგენს ნებისმიერი ჩვენგანისთვის, რადგან არც ერთი პათოლოგიის განვითარებისგან არც ერთი ჩვენგანი არ არის სწორი, ამიტომ ვცდილობთ მაქსიმალური ინფორმაცია მოგაწოდოთ ყველა დაავადების შესახებ. მაშინ მივესალმოთ დღეს ჩვენ სტუმარს და იმედი მაქვს ამ პათოლოგიაზე ამუძრავი ინფორმაცია გვეცოდინება გადაცემის მიწურულს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და მოგესალმებით ქალთან თამარ. გამარჯობა სერგო, მივესალმები მსმენელს. D ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი, ძალიან მოკლედ შევახსენოთ ზოგადად რადიო მსმენელებს, რა არის D ვიტამინი, რა არის რაკიტი და შემდგომ მათთვის უფრო ადვილი გასაგები იქნება თუ რა არის აი ეს დიდი ჯგუფი D ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი. და გადავიდეთ უკვე ძირითად საუბრის თემაზე. რაკიტი გახლავთ ადრეული მზარდი ორგანიზმის პათოლოგია და ის გამოწვეული გახლავთ D ვიტამინის დეფიციტით. D ვიტამინი არის ვიტამინი, რომელიც არეგულირებს ორგანიზმში კალციუმისა და ფოსფორის ცვლას, ხოლო ეს ორი ნივთიერება კი თავის მხრივ არ წარმოადგენს მატრიქს, ანუ თავარ შემადგენელ ნაწილს ცვლისათვის და შედეგად, როდესაც ირღვევა D ვიტამინის მიწოდება ორგანიზმში, ან მისი ათვისება, ანუ ვითარდება გარკვეული დეფიციტი, ადგილია აქვს ამ ორი ელემენტის ცვლის დარღვევასაც და შედეგად ვითარდება რაკიტი, რომელიც ძალიან ხშირად მიაჩნიათ, რომ მხოლოდ ზვასახსროვანი სისტემის პათოლოგიით გამოვლინდება. ეს არის ზოგადი პათოლოგია ორგანიზმში. ეს ნამდვილად ზოგადი პათოლოგია, ვითარდება მთელი რიგი ცვლილებები ორგანიზმში, შინაგანი ორგანოების მხრივ, ბავშვის განვითარების მხრივ და უპირველესად ეს გარეგნულად გამოიხატება ხოლმე ზვასახსროვანი სისტემის სხვადასხვა ტიპის დარღვევებით, ცვლილებებით. თუმცა რაკიტის მკურნალობის ერთ-ერთი საბაზისო საშუალება ეს არის D ვიტამინი, რომლის სწორი დოზირები დანიშნულების შემთხვევაში შესაძლებელია სავსებით ამ პრობლემის კორეგირება და შემდგომ განკურნება. გასაკვირველია, არა მარტო მკურნალობას ეხება ეს საქმე, პირველ რიგში საჭიროა პროფილაქტიკა და D ვიტამინის საპროფილაქტიკო დოზა ეძლევა როგორც ორსულ ქალს, რათა არ მოხდეს გარკვეული D ვიტამინის დეფიციტით ჩვილის ახალშობილის დაბადება, არამედ ეძლევა უკვე ახალშობილს და ჩვილს იმისათვის, რომ არ მოხდეს რაკიტის განვითარება. ამ შემთხვევაში, როდესაც D ვიტამინს ვაძლევთ, მაგრამ კლინიკა მაინც პროგრესირებს, არ არის არანაირი ეფექტი, უკვე საუბარია აი ამ ახალ ჯგუფზე. გასაკვირველია, აქ არის ორი საკითხი განსახილველი. პირველი ის, რომ შესაძლებელია დანიშნული D ვიტამინის დოზა არ შეესაბამებოდეს დაავადების სიმძიმეს, იმიტომ რომ პროფილაქტიკისთვის ინიშნება სხვა დოზა მედიკამენტისა D ვიტამინისა, ხოლო დაავადების სიმძიმის ხარისხების მიხედვით ინიშნება ასევე სხვადასხვა დოზა. თუ ეს დოზა არ არის საკმარისი, რაკიტი კვლავაც პროგრესირებს და მეორე, უკვე თქვენს მიერ ნახსენები ჯგუფი D ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი, ანუ რაკიტის მოვლენები, რომელთაც გამოხატულება აქვს ისეთივე როგორც რაკის, თუმცა ის D ვიტამინის დეფიციტით არ არის გამოწვეული. იქ სრულიად სხვა პათოლოგია მიდის და ეს პათოლოგია გახლავთ ძირითადად თირკმლის პრობლემით გამოწვეული.
მსმენელს ავუხსნი, რომ თირკმელი შესდგება გორგლებისაგან და მილაკებისაგან, სადაც ხდება აი ამ მილაკებში სხვადასხვა ნივთიერებების უკუშეწოვა, ანუ უკუდაბრუნება მათის სისხლში, და როდესაც მილაკებში აი ეს შეწოვის, ანუ რეაბსორბციის პროცესი ირღვევა, ვითარდება სისხლში ამ ელემენტების დეფიციტი, ხოლო შარდში მათის სიჭარბე. შედეგად, მათ შორის როცა ხდება D ვიტამინის უკუშეწოვის დარღვევა, მისი გარდაქმნის შეფერხება, ხდება ფოსფორისა და კალციუმის ნაერთების უკუშეწოვის დარღვევა, ვითარდება სწორედ ძვალსახსროვანი სისტემის დეფექტები, მაგრამ მექანიზმი, როგორც უკვე აღნიშნეს, სრულიად სხვაგვარია. ანუ უფრო გასაგები რომ იყოს მსმენელებისთვის, სისხლი რომელიც გადის თირკმელში, იქ ასე ვთქვათ, იწმინდება და ხდება იმ ნივთიერებების, რაც აუცილებელია კვლავ დაბრუნება სისხლში, რაც არ არის აუცილებელი, გადადის შარდში და გამოდის ჩვენი ორგანიზმიდან. ამ შემთხვევაში აი ეს კალციუმი, ეს ფოსფორი, რომელიც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის, გარკვეული მიზეზების გამო არ ხდება მათი შეწოვა და ის ჭარბად იკარგება შარდის საშუალებით. სწორედ ამიტომ ვითარდება შარდში მათი მეტობა, აღმოჩნდება შარდში, ხოლო სისხლში კი პირიქით ნაკლებობა, ვინაიდან მათი შეწოვა უკან სისხლში არ მოხდა. მიზეზი ამ ყველაფრისა თუ არის აღწერილი და იწვევს ამ პრობლემას? ამის უხშირესი მიზეზი გახოთ მემკვიდრული პათოლოგია, როდესაც ძირითადად რეცესიული, აუტოსომურ რეცესიული გზით განვითარდება, ანუ არსი არის ის, რომ ორივე მშობელი არის პათოლოგიური გენის მტარებელი და მათი შეხვედრისას აი ამ მშობლების მეოთხედში, ამ შავმალობის მეოთხედს, ანუ 25% აქვს დამემკვიდრების შანსი. ანუ მშობლები შესაძლებელი არ იყვნენ და შესაძლებელია მათ არ ჰქონდეთ გამოვლინება, უბრალოდ იყვნენ მატარებელი რეცესიულ მდგომარეობაში მყოფი გენისა, რომელიც შემდგომ უკვე მათი შავმალობის მეოთხედ ნაწილს გამოვლინდება. ძირითადად მემკვიდრული პათოლოგია გახოთ, თუმცა კი არის პათოლოგიათა ჯგუფი და მათ შორის თქვენს მიერ უკვე ნახსენები დებრე დეტონი ფანკონის სინდრომი, რომელიც შეიძლება მეორადად განვითარდეს, თან ახლდეს რამე სხვა, სრულიად სხვა დაავადებას. მათ შორის თირკმლის პათოლოგიებს. დიახ, საკვირველია და არ ამარტო. რამდენად ხშირად ხდება D ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი და მათ შორის ეს ფანკონის სინდრომი? საბედნიეროდ არ არის ხშირი ზოგადად. Ну, რასაკვირველია, ამ ჯგუფში გაერთიანებული ამ რამდენიმე ფორმა, ტუბულოპათიებისა, ანუ ამ მილაკოვანის შეწოვის დარღვევისა, მაგრამ თვითონ დეტონი ფანკონის სინდრომი შედარებით უფრო იშვიათი პათოლოგია, თუმცა ყოველთვის, როდესაც საკითხი ეხება ხოლმე ეჭვიდება დერეზისტენტული რაკიტის შესახებ, როდესაც არ ხდება D ვიტამინის მიწოდების მიუხედავად დაავადების პროგრესირება, ამ დაავადებათა ჯგუფს აუცილებლად გამოვრიცხავთ ხოლმე. ანუ მიზეზების ამოცურვასთან მიმართებაში კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ. როდის უნდა ვიფიქროთ, კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება, როდის უნდა ვიფიქროთ, რომ საქმე გვაქვს ორი D ვიტამინ რეზისტენტულ რაკიტთან, როგორც ექიმა, ასევე მშობელმა? დიახ, მაშინ, როდესაც D ვიტამინის დოზა არის დანიშნული დაავადების სიმძიმის გათვალისწინებით. ადეკვატურად. დიახ. როცა პაციენტს ექიმი უნიშნავს გარდა ამისა კალციუმის და ფოსფორის ნაერთებს და მიუხედავად აი ამ სწორი დოზირებისა და მშობლის მიერ ზუსტად შესრულებისა ექიმის დანიშნულებისა, აი ამ დროს მაინც კვლავ მიდის რაკიტი ის დამახასიათებელი მოვლენები. თქვენ ხედავთ, რომ თქვენ შულს აქვს ძვალსახსროვანი სისტემის დეფორმაციები და ეს პროგრესირებს, აუცილებლად ფიქრობთ აი ამ პათოლოგიაზე და ტარდება შესაბამისი კვლევები, რომელიც სხვათა შორის არ არის ძალიან მრავალრიცხოვანი, შესაძლებელია სრულიად შარდის საერთო ანალიზითაც კი იქნას მიტანილი ამ პათოლოგიაზე, უკვე ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის დერეზისტენტული რაკიტის რომელიმე ფორმა. ძალიან მოკლედ, ფანკონის სინდრომი, საინტერესო ისტორიული ასპექტები ფანკონის სინდრომი, ზოგადად გვიდო ფანკონი, ეს გახლავთ შვეიცარიელი მეცნიერი, რომელიც სახელთანაც რამდენიმე პათოლოგია დაკავშირებული, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ აპლასტიური ანემია, ფანკონის ანემია ეგრეთ წოდებული, და ასევე კარგად აღწერილი უკვე ჩვენს მიერ ნახსენების სინდრომი. თუმცა უნდა ვთქვა, რომ ამ მეცნიერს ამ საკითხში ძალიან გაუმართლა, იმიტომ რომ დაავადების აღწერა დაიწყო 1901 წელს სრულიად სხვა მეცნიერთა ჯგუფის მიერ და უბრალოდ ფანკონიმ უკვე აღწერა სურათი, სადაც პაციენტს ჰქონდა არამარტო ფოსფორისა და კალციუმის პრობლემა, არამედ შარდთან ერთად იკარგებოდა გარდა ამისა ამინომჟავები, ანუ ცილის შემადგენელი ნაწილები და იკარგებოდა გლუკოზაც. ამიტომ ფანკონის კონტრიბუცია, ვინაიდან გაცილებით დიდი იყო ამ სინდრომის აღწერაში, სწორედ ფანკონი ფიგურირებს და არა ის მეცნიერთა ჯგუფი, რომელთაც გასული საუკუნის პირველ ათწლეულში დაიწყეს ამ დაავადების კვლევა. რაც შეეხება კიდევ ორ მეცნიერს, დებრესა და დეტონის, მათაც გარკვეული წვლილი შეიტანეს, მათაც აღწერეს ეს სურათი და შესაბამისად ბოლოს სამი მეცნიერის სახელი ეწოდა: დებრე, დეტონი და ფანკონის სახელწოდებით გახლავთ ეს სინდრომი. თქვენ როგორც მოქმედ პედიატრს, ამდენად ხშირად შეხვედრიათ ფანკონის სინდრომი?
Panconi syndrome, Arshem Hodria, Sire to that's mean that Quachem, I am Mushao Bissam, Lebiscan Malubashi, Tunsa de resistant Olirakit, Shem Hodria, Setishem Trobi, Minquidruli Dao, Deberomelta Drosas, David Aminis Gardak, Natir Kamalshi, Artebuda, Misakti or Metabolita, the Shedekat, Vitardebuda, Rakiti, Asetishem Trova, Sul, Chemi, Mushao Bisperiochi, Ori Max. Ra ასაკში შეიძლება გამოვლინდეს და ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი თავის კლინიკური სურათით. კლინიკური სურათი გამოვლინდება ხოლმე დაახლოებით პირველი წლის ბოლოს. 1-2 წლის ასაკში, აი განსაკუთრებით ფანკონის სინდრომის ყველა კლინიკური შემთხვევა 1-2 წლის ასაკშია. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ მანამდე ექიმიც ფიქრობს რომ ეს არის სტანდარტული რაკიტი, იწყებს დ ვიტამინის კურსის მიცემას და უკვე როდესაც გამოვლინდება აი ამ წლის ბოლოს, პირველი წლის ბოლოს ძვასახს რომ არის სისტემის პათოლოგია რომელიც პროგრესირებს მიუხედავად ჩატარებული მკურნალობისა, უკვე ექიმი იწყებს ფიქრს რომ აქ საკითხი დგება დ ვიტამინ რეზისტენტულ რაკიძე და ამიტომაც დიაგნოსტირება სწორედ 1-2 წლის ასაკში არის, თორემ დაავადება რასაკვირველია ხშირ შემთხვევაში იწყება ახალშობილობიდანვე. მე შევახსენებ რადიო მსმენელებს, დღეს საუბრობ თემაზე დ ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი, ჩვენი სტუმარი ავტორი თამარ ობგაიძეა. რამდენიმე წუთი გვაქვს დარჩენილი პირველი ნაწილის ამოწურვამდე, მოდით იმ შეკითხვებს გადავხედოთ რომლებიც Facebook-ის საშუალებით იყო მოსული ამ დღეების განმავლობაში, დღეს თემის ანონსის შემდგომ და რომელიც ფიქრობ ასე თუ ისე ეხმაურება დღევანდელ საკითხს. ჩემი შვილი 2 წლისაა, სიარულის დროს ვამჩნევ რომ ერთ ტერფს თითქოს მიათრევს, პედიატრმა ორთოპედთან გამიშვა, თუმცა ასე მითხეს მასაჟებით გაუსორდებაო, რაიმე სხვა დახმარება ხომ არ არის ამ დროს საჭირო? გირჩევთ ამ სიტუაციაში ჩატარდეს ნევროლოგის კონსულტაციაც, ვინაიდან თქვენს მიერ აღწერილი არის როგორც ფეხს მიათრევს. ერთი საკითხია როდესაც არის ტერფის თანდაყოლილი პრობლემა, ტერფრუდობა, მაგრამ არის მეორე როდესაც ნევროლოგიურ პათოლოგიასთან გვაქვს საქმე, ამიტომ დედას ვურჩევ რომ ნევროლოგის კონსულტაცია ჩაუტარდეს ამ პატარას. ბავშვი აუცილებლად საჭიროებს თუ არა დ ვიტამინის მიღებას რაკიტის პროფილაქტიკისთვის, თუ ზეზე შეიძლება ესაკმარისია? ძალიან აქტუალური საკითხი გახლავთ. ეს გააჩნია იმ ქვეყანას, სადაც იზრდება ბავშვი, თუ ეს ჩრდილოეთის ქვეყანა, იქ მუდმივად ხდება დ ვიტამინის მიწოდება, ხოლო ჩვენთან გასათვალისწინებელია სეზონი. რა თქმა უნდა, ზამთრის პერიოდში, გაზაფხულის და გვიან შემოდგომის პერიოდში, როცა მზის ინსოლაცია აქტივობა არ არის მაღალი, აუცილებელია პროფილაქტიკისათვის დ ვიტამინის მიწოდება. კითხვა რომელიც პრინციპში რომელმაც მე ძალიან დამაინტერესა, ჩემი შვილი 10 წლისა, ძალიან მალე აიყარა ამ ასაკისთვის სტანი, საყურადღებოა თუ არა ეს? თვითონ სტრაფი ზრდა ამ პერიოდისათვის დამახასიათებელი გახლავთ, იმიტომ რომ ბავშვობის პერიოდები სხვადასხვა, ბავშვობა იქ იყოფა სხვადასხვა პერიოდად და აი მას ახასიათებს წონის მატება გარკვეულ პერიოდებში, გარკვეულ პერიოდში კი პირიქით სიმაღლის მატება, ჩვენ ამას ჩამბგვალების და აჭიმების პერიოდებს უწოდებთ და მეორადი აჭიმების პერიოდი სწორედ ამ პერიოდს ემთხვევა და ასე რომ ზრდა ამ ასაკში დაჩქარებული ტემპით მიმდინარეობს. თუმცა რასაკვირველია, თუ ეს აღემატება დადგენილ ნორმებს, ენდოკრინოლოგის კონსულტაცია აუცილებელია, ვინაიდან არსებობს ტერმინი გიგანტიზმი, როდესაც ადამიანი იზრდება ძალიან სწრაფად, ის მისი სიმაღლე აჭარბებს ასაკისთვის დამახასიათებელ ნორმას და გამოსარეცხი ხდება ენდოკრინული პათოლოგიის. 7 წლის გოგო ძალიან ხშირად სტკივა, ძვლები განსაკუთრებით ქვედა კიდურებზე, პედიატრი მეუბნება ეს ჩვეულებრივია და ძვლის ზრდის პროცესითაა გამოწვეული, მაინც ძალიან ნერვიულობ, მირჩიეთ თუ შეიძლება რაიმე როგორ უნდა მოიქცე? ერთი პრობლემა რასაკვირველია, პრობლემასაც ვერ დავარქვი, ზრდის ტკივილია, რომელიც ბავშვს აწუხებს, მაგრამ აუცილებლად გამოსარეცხია ასეთ სიტუაციაში სხვადასხვა პრობლემა, რომელიც შეიძლება იყოს ზვასახსრობა სისტემასთან დაკავშირებული და ორთოპედმა უნდა ინახულოს ასეთი პაციენტი. და კიდევ მეორე, როდესაც საკითხი ეხება რევმატულ დაავადებებს, რომელთა დროსაც ადგილი აქვს ძვლების თუ სახსრების ტკივილს, განსაკუთრებით იმ ბავშვებში, ვისაც აქვს ქრონიკული ტონზილიტი, ანუ ნუშურა ჯირკვლების ქრონიკული ანთება და ეს საკითხი აუცილებლად იქნება გამოსარეცხი. თუმცა ამ ძვლის ზრდასთან დაკავშირებით ტკივილი იცის თუ არა ბავშვებში? დიახ, იცის, ამის მიზეზი გახავთ მარტივი. ძვალი იზრდება უფრო სწრაფად, ვიდრე იზრდება კუნთი და შესაბამისად კუნთის გაჭიმვასთან ერთად აი ამ დროს ვითარდება ხოლმე ეგეწოდებული ზრდის ტკივილები. და ამ დროისთვის ბოლო კითხვა და შემდგომ შევისვენა დროებით, გამიგია თუ ჩვილი ძალიან ოფლიანობს, ეს კალციუმის ნაკლებობის ნიშანია, მართალია თუ არა ეს ყოველივე?
ყოველთვის ასე არ გახლავთ. ოფლიანობას სხვა ძალიან ბევრი ნიშანი, ბევრი დაავადების ნიშანი შეიძლება იყოს, იგივე მაგალითად ენდოკრინული დაავადებებისა, ამიტომ ყოველთვის ნუ დაუკავშირდეთ კალციუმს. სწორედ აი ამ ოფლიანობას უკავშირდება ის, რომ ქართული მოსახლეობა ბავშვებს თვითნებურად აყლაპებს კალციუმის პრეპარატებს. ეს არ არის უსაფრთხო, იმიტომ რომ კალციუმის არასწორმა მიწოდებამ შეიძლება დააჩქაროს ნაადრევი გაძოლების პროცესები, რაც გამოიწვევს ზრდის შეფერხებას შემდგომ ეტაპზე. Ну, გარდა ამისა, ის შეიძლება თირკმელში ჩალაგდეს და მომდევნო ეტაპებზე შარდკენჭოვანი დაავადებას გამოიწვიოს, ასე რომ ექიმის გარეშე კალციუმის პრეპარატების დანიშნვა მხოლოდ იმიტომ, რომ ბავშვი ოფლიანობს, ნამდვილად არ ღირს. დიდი მადლობა, ჩემოდი დროებით შევისვენოთ გადაცემის მეორე ნაწილში ამოზოროთ ის შეკითხვები, რაც იყო მოსული Facebook-ის საშუალებით და რა თქმა უნდა იმ თემას დაუბრუნდეთ, რაზეც დღეს საუბრობთ. იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან. გელდება მეგობრებო, იმედის კლინიკა დღეს საუბრობთ D ვიტამინ რეზისტენტულ რაკიძე და ქალთან თამარ ოღაიძია ჩვენი სტუმარი. ქალთან თამარ, ჩვენ რამდენიმე კითხვა დაგვრჩა და მოდით ამოწუროთ ეს შეკითხვები. ჩემ შვილს ძალიან დიდი და არაპროპორციული თავი აქვს ხეულთან შედარებით. ჩვენმა პედიატრმა გასინჯა და არაფერი სახიფათო არ არისო. დროთა განმავლობაში პროპორციები თავისით გასორდებაო. რაიმე დამატებით რჩევას ხომ არ მოგცემთ? აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვის ასაკს. ეხა ადრეული ასაკის ბავშვის პროპორციები რეალურად ასეთია. მელა საუბარი მაქვს ახალშობილზე და ჩვილზე. თავის ნაწილი შედარებით დიდია, ქალას ნაწილი განსაკუთრებით, ვიდრე ხეულის სხვა ნაწილები. თუმცა თუ საუბარია ის უფრო მოზრდილი ასაკის ბავშვზე, აქ ძალიან დიდი ყურადღება ენიჭება თავის ზრდასთან ერთად მისი გარშემოწერილობის კონტროლსაც, იმიტომ რომ ეს შეიძლება ისეთი დაავადების თანხლები იყოს, როგორიც არის ჰიდროცეფალია. ამიტომაც თავს უნდა მუდმივად კონტროლი, ისე როგორც ჩვენ ვამოწმებთ ფიზიკურ განვითარების სხვა პარამეტრებს, ეს არის სიგრძე, სიმაღლე და ასევე წონა, ასევე თავსაც ჭირდება კონტროლი. რაკიტმა იცის თუ არა ბრტყელტრფიანობის განვითარება და როგორ უმკურნალოთ ამ დროს პატარას? ბრტყელტრფიანობა უპირატესად გახლავთ მემკვიდრული პრობლემა, უფრო და ხშირად არის, რომ რომელიმე შობელი არის ამ პათოლოგიით დაავადებული და მის შვილსაც ეს აქვს. რაკიტი ძირითადად იწვევს ლულოვანი ძვლების დაზიანებებს, მათ გამრუდებას, ასევე ხერხემლის გამრუდებასაც, საიდანაც ზოგადად რაკიტის სახელის კი მომდინარეობს, თავის ფორმების შეცვლას და ნაკლებად ყელტერებს. და ბოლო კითხვა ამ დროისთვის, ჩვილი დაიბადა სახსრის დისპლაზიით, რეგულარულად დაყვავს მასაჟებზე და ორთოპედთან, არის თუ არა იმის ალბათობა, რომ ეს პრობლემა საბოლოოდ განიკურნება? საუბარი ალბათ არის მეჯბაჭაპის სახსრის დისპლაზიაზე. საერთოდ სტატისტიკა მოწმობს, რომ ახალშობილთა დიდ ნაწილს აქვს ეს პრობლემა, თუმცა კი ის თავისთავადაც კი იკურნება ბევრ დიდ პროცენტში. ასე რომ თუ თქვენ ხართ მუდმივ მეთვალყურეობის ქვეშ, არდება შესაბამისი სარეაბილიტაციო ღონისძიებები, ეს პრობლემა სავარაუდოდ არ შეაცვლება. დიდი მადლობა რადიო მსმენელებს გამოგზავნილი შეკითხვებისთვის. D ვიტამინ რეზისტენტული რაკიტი, ძალიან მოკლედ კლინიკური სურათის შესახებ, როგორ მიმდინარეობს ეს საუბარი? კლინიკური სურათი, უბრალოდ რაღაც დრო გვაქვს, ცოტა და აქვე მეორე კითხვასაც გავერთიანებ. დიაგნოსტიკა, ჩვენ ვახსენეთ, რომ შედარებით იოლი ამ პრობლემის დიაგნოსტიკა, ძალიან მოკლედ რას ემყარება ეს ყოველივე? დაავადება მიმდინარეობს, როგორც უკვე აღნიშნეთ, რაკიტისთვის დამახასიათებელი ცვლილებებით. ეს არის ძლოვანი სისტემის მხრივ ცვლილებები, მათ შორის შეიძლება განვითარდეს ქვედა კიდურების X-ისებური ან O-ისებური დაზიანება, ანუ დეფორმირდება წვივის ცვლილება, შეიძლება დეფორმირდეს სხვალულოვანი ცვლილება, თავის დეფორმაცია ხდება, გაძვალების პროცესები ირღვევა და გარდა ამისა ვითარდება ზრდაში ჩამორჩენა, შეიძლება მოხდეს არამარტო ფიზიკური, არამედ ფსიქომოტორული განვითარება თარების ჩამორჩენაც. ეს რაც ახასიათებს კლინიკურად, რასაც ექიმი ნახულოს. დიაგნოსტიკა ხშირად სრულიად საკმარისია გაკეთდეს სისხლში საჭირო ელემენტების განსაზღვრა, ისეთი როგორიც არის ამინომჟავის სილის განსაზღვრა, ასევე განისაზღვროს ფოსფორის, კალციუმის რაოდენობა, ასევე მოხდეს მათი და გლუკოზის აუცილებლად, იმიტომ რომ დებრედეტონ ფანკონის თუ შევეხებით, აქ ხდება შეწოვის დარღვევა გლუკოზისა, ასევე არის დარღვევა ამინომჟავების
ცვლების შეწოვის, ფოსფორის, კალციუმის დარღვევა, შეწოვის დარღვევა. შესაბამისად ვითარდება სწორედ ეს ძვრები, მათ შორის განვითარებაში ჩამორჩენა. და კიდევ ერთი რა კიღა იკარგება გლუკოზაც, ადგილი აქვს გაძლი და წყა სითხე იკარგება კიდევ ძალიან ბევრი. ვითარდება დეჰიდრატაციის, ანუ გამოშრობის ნიშნები. და გარდა ამისა, აქვს პაციენტს წყურვილის გაძლიერება, ისე როგორც დიაბეტის დროს სხვათა შორის და ხშირიცა ძალიან დიდი რაოდენობის შარდის გამოყოფა. აი ეს ნიშნები კლინიკურად და გარდა ამისა, აი ამ ხსენებული ნივთიერებების შარდში გამოჩენა, ხოლო მათი კონცენტრაციის დაქვეითება სისხლში ნიშნავს იმას, რომ ადგილი აქვს სწორედ დერეზისტენტული რაქიტის აი ამ ფორმას. თორსტები ამ პათოლოგიებს ხშირად ფოსფატ დეფიციტურ ან ფოსფატურ დიაბეტსაც კი უწოდებენ. დიახ, ერთ-ერთი ფორმა სხვათა შორის არის ფოსფატ დიაბეტი, როდესაც ხდება ფოსფორის დაკარგვაც, ნუ აქაც რაქიტის მაგვარი ცვლილებები ვლინდება და გარდა ამისა გლუკოზაც იკარგება და ფოსფატ დიაბეტის სახელით არის. გოტო თამარ, ერთ-ერთი საბაზისო სამკურნალო საშუალება D ვიტამინი ფაქტია, რომ ამ პერიოდში და ამ დაავადებების დროს მისი დანიშნა არანაირ ეფექტს არ იძლევა. როგორ ხდება მკურნალობა, შესაბამისი პრობლემატიკის და პროგნოზი როგორია ეს პაციენტებში? სერგო, D ვიტამინი ინიშნება, აქტიური მეტაბოლიტების სახით ინიშნება, იმიტომ რომ ზოგიერთი ამ დაავადების დროს უბრალოდ დარღვევა ხდება D ვიტამინის აქტიურ მეტაბოლიტად გარდაქმნისას თირკმელში მიმდინარეობს სწორედ და ამიტომ თუმცა ალბათ ძალიან მაღალ დოზებში. დიახ, დოზები სრულიად სხვაგვარია რასაკვირველია განსხვავებით კლასიკური რაკეტისაგან და გარდა ამისა D ვიტამინთან ერთად ინიშნება ჩანაცვლებითი მკურნალობა, ანუ იმ ნივთიერების ხელოვნური შეყვანა, რა ნივთიერებების დაკარგვაც ხდება. ეს არის ფოსფორის პროდუქტები, თუ კალციუმის პროშემცველი მედიკამენტებს გულისხმობ და არა მარტო დიეტას, ანუ პროდუქტებიც ინიშნება რასაკვირველია და ხელოვნურად ჩვენ ვავსებთ იმ რაოდენობას სისხლში, რომ არ მოხდეს დაავადების აი ეს წვავე გამოვლინებები და გარდა ამისა ვავსებთ ელექტროლიტებითაც, იმიტომ როგორც უკვე აღნიშნე, სითხე იკარგება დიდი რაოდენობით და დეჰიდრატაცია, ანუ გამოშრობა დგება. ანუ პრაქტიკ ყოველ ჩვენ პაციენტი ყავს ჩანაცვლები თერაპიაზე, ვინაიდან სხვა გამოსავალი არ არის. გამოსავალი ცენტრალური დიდი გამოსავლები, ცოტა რთული, ეს არის ტრანსპლანტაცია ორგანოებისა, თირკმის ტრანსპლანტაცია, იმიტომ რომ მოგეხსენება თირკმაში ხდება ყველა ეს პროცესი და თუ კიდე ბრედეტონი ფანკონის სინდრომი შერწყმული არის ციისტინურიასთან, ამ მემკვიდრულ პათოლოგიასთან, რომელსაც ღვიძლის დაზიანებით მიმდინარეობს, ღვიძლის ტრანსპლანტაციაზე დგება საკითხი. ეს არის იდეალური გამოსავალი რასაკვირველია. წინააღმდეგ შემთხვევაში სამწუხაროდ სიცოცხლის ხანგრძლივობა არ არის მაღალი. და მოდით კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ, რომ საბედნიეროდ ეს პათოლოგიები არ საკმაოდ იშვიათი. დიახ, ნამდვილად საბედნიეროდ. და ძირითადად ეს პრობლემატიკა, რაც გამოვლინდება ძვალსახსრიანი სისტემის განვითარების პრობლემით, ჩვილი ასაკის და პატარა ასაკის ბავშვებში 99% ალბათ პროცენტია გამოწვეული ტიპიური ჯოლვი რაკეტით. სწორედ ასეა და უნდა ვთქვა, რომ საქართველოში მცირდება კლასიკური რაკეტის შემთხვევებიც. ეს სწორედ ჩვენი ექიმების დამსახურება გახლავთ. მე პირველად ჯანდაცვის რგოლს გულისხმობ, ვინაიდან ისინი სწორად იწყებენ პროფილაქტიკას, ისევე როგორც მეანები, რომლებიც ორსულქალთან ატარებენ აი ამ პრენატალურ, ანუ მშობიარობამდე ორსულობის დროს პროფილაქტიკას. თუ არ ჩავთვლით იმ უბნებს, სადაც სამედიცინო მარება მიუღწეველია, ეს მაღალთიანი ხდება სამწუხაროდ, სადაც ჯერ კიდევ არის რაკეტის ფორმები. თორემ ისე რაკეტის შორსწასული ფორმები საქართველოში პრაქტიკულად აღარ ხდება. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დღეს ჩვენი სტუმარი გახლდა თავისის კლინიკის პედიატრი, პედიატრიული სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი თამარ უგაიძე. მე დაგემშვიდობებით. მადლობა როგორც ყოველთვის მომავალ შეხვედრამდე. დღეს ამით ამოწუროთ იმედის კლინიკა, ჩვენ ერთმანეთს ორ შაბათ შეხვდებით ნახვამდის. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორია.